ახლა მოგიყვებით გასული უქმეების ამბებსაც. ქართული მუსიკის ფესტივალი მუსკივრი მელომანებს ერთი წლით დაემშვიდობა. გუშინდელ კონცერტზე მსმენელის წინაშე კომპოზიტორი ზვიად ბოლქვაძე, ნეკა სებრისკვერაძესთან და ჯგუფ ბუქმარკსთან ერთად წარსდგა. შესრულდა ყველასათვის საყვარელი მუსიკალური ნაწარმოებები, როგორც ძველი, ისე ახლებული ინტერპრეტაციით. უფრო მეც გავიგებთ ახლა ელენე მირიანაშვილის სიუჟეტიდან. ნახოთ. სანამ ცივი ზამთარი მოვა, შემოდგომის სუსხიან დღეებს ქართული მუსიკის ჰანგები ათბობს. ჯადოსნური მუსიკალური სკივრი დაიხურა. ფესტივალმა, რომელმაც ადამიანების გულები სიყვარულით და ბედნიერი მოგონებებით აავსო, გუშინ დასკვნითი კონცერტი გამართა. სცენაზე კვლავ აჟღერდა მსმენელისთვის საყვარელი მელოდიები, რომლებიც ქართული მუსიკალური შემოქმედების ნამდვილი საგანძურია. დასკვნითი კონცერტი ზვიად ბოლქვაძემ, მომღერალ ნეკა სებრისკვერაძესთან და ვოკალურ ანსამბლ ბუქმარკსთან ერთად გამართა. ყოველი კონცერტი არის განსაკუთრებული დღევანდელი, არ იყო რა თქმა უნდა გამონაკლისი, იმიტომ რომ ძალიან ოჯახური გარემო იყო, ძალიან თბილი საზოგადოება, მსმენელი არაჩვეულებრივი, სასწაული მუსიკოსები. მთელი გული და სულით მინდა გუსურო ამ ფესტივალს წარმატება, ვიცი რომ უფრო მეტად განვითარდება და წინ დიდი მომავალი აქვს და ასეთი გემოვნებიანი ფესტივალები დაემრავლად გქონოდეს ჩვენს ქვეყანას. ზვიადის ყოველი კონცერტი ძალიან დიდი ენერგეტიკით არის სავსე და ძალიან დიდი სიამოვნება ამასთან ერთად სცენის გაზიარება. ძალიან მიხარია რომ ვიყავი ამ საღამოს მონაწილე. ორმაგად სასიხარულოა რომ არაჩვეულებრივ ფესტივალს, რომელიც პირველ ნაბიჯებს დგამს, ასეთი შესანიშნავი მსმენელი ყავდა. დიდი მადლობა ქეთი გაბისიანს ამ იდეისთვის, მოწვევისათვის და დარწმუნებული ვარ რომ წინ ფესტივალის ფარგლებში მომავალ წლებში არაერთი აღმოჩენა და საინტერესო მუსიკალური საღამო გველოდება. ბუქმარკს და პირადად მეც ძალიან გავიხარდა რომ ფესტივალის დახურვა გხვდა წილად. ბუქმარკსისთვის დადებითი ემოციები მოიტანა ამ კონცერტმა და დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ასევე მაყურებელს, რომელიც ძალიან გულმხურვალედ და აქტიურად გვისმენდა, ასე ვთქვათ, და ძალიან დიდი აპლოდისმენტებით დავიმსახურეთ ყველა ნომრის შემდეგ და ჩვენთვის ეს ასმაგად სასიხარულოა. ფესტივალის დახურვის საღამო მუსიკოსებთან ერთად დაუვიწყარი ემოციებით სავსე აღმოჩნდა მსმენელისთვისაც. ძალიან ვისიამოვნეთ ყველა. ფანტასტიკური კონცერტი იყო, იმიტომ რომ იყო ქართული ნიჭის ზეიმი, ქართული მუსიკის, როგორ შეიძლება ხა ბიძინა კვერნაძე მოისმინო, გოგი ცაბაძე მოისმინო, გია ყანჩელი და ეს არ მოგეწონოს. განუმეორებელი ბავშვები არიან. უღრმესი მადლობა შემსრულებლებს, ასეთი შესანიშნავია ბავშვების აღზრდისთვის ბუკა კარტოზიას. ძალიან მნიშვნელოვანი დღე იყო, იმიტომ რომ ჩემი ანსამბლი ბუქმარკსი გამოდიოდა. იმედი მაქვს, რომ ეს ფესტივალი კონკრეტულად უფრო გაიზრდება, უფრო მასშტაბური გახდება, იმიტომ რომ ეს არის ნამდვილი მუსიკის ზეიმი. ქართული მუსიკის ფესტივალი სახელწოდებით მუსკივრი 2020 წელს კომპოზიტორ ქეთი გაბისიანის ინიციატივით დაფუძნდა. კონცერტების წლევანდელი სერია ყველასათვის საყვარელმა ხელოვანებმა გახსნეს. ნატო მეტონიძემ, ლიზა ბაგრატიონმა, გიორგი სუხიტაშვილმა და ნიკა ნიკვაშვილმა ოპერის კამერულ ორკესტრთან ერთად. ეს კეთდება იმ მსმენელისთვის, ვინც იცის ჭეშმარიტად ქართული გემოვნებიანი ხარისხიანი მუსიკის ფასი. რეპერტუარი ისეთი უნდა მოიფიქრო, რაც არ ყოფილა აქამდე და გაჟღერდეს პირველად მუსკივრში და ვფიქრობ, რომ მოვიფიქრებ ესეთ რაღაცას და გაიცად უკვე შევთავაზებ უფრო საინტერესო ფესტივალს და კიდევ და კიდევ ველოდები ბევრ მსმენელს. ფესტივალი მუსკივრი მელომანებს ერთი წლით დაემშვიდობა. მომავალში ის ერთგულ მსმენელს განახლებულ შემოქმედებით პროგრამას შესთავაზებს და ქართული მუსიკის ისტორიის კიდევ ერთ ფურცელს დაწერს.